მოგესალმებით, მეგობრებო, როგორც ყოველთვის, მინიატიური მინი ჩართვები. თემატიკა კვლავ ფუცურელია, ხო? ამ შემთხვევაში. თუ როგორ, ხო? აი, რაც ხელთ გვაქვს, ხო? ბევრს ამასობაში რო გონია, რომ რაღაცა განსაკუთრებულია სპეციფიკური ინსტრუმენტები მაქვს, ხო, გაგვაჩნდა საშუალო ნუსებული პროცესები თავად განვახორციელოთ, მე განვიცდებით, ხო, ვინაიდან ეგრეთ წოდებული, ხო, ტყელტუჩა, ხო? პასკალგუცი, ხო? ამასობაში ეგრეთ წოდებული, ხო? რაზვადნო ეგრეთ წოდებული კრუჩი, უნივერსალური კრუჩი, ერთი მაინც უნდა გქონდეს ამასობაში, ხო? განსაკუთრებულად მამაკაცებს მიგითითებთ, ხო? კერძოდ, ხო? ამასობაში სახლში ყოველთვის უნდა იქონიოთ, ვინაიდან სჭირდება და რა თქმა უნდა ჩაკუჩი, ხო? ჩაკუჩი 21 საუკუნეში მაინც აქტუალურია ეს. და ვინაიდან უკვე კონკრეტულ შემთხვევაში ეს თემატიკა იქნება აი თუ როგორ აი ეს უკვე განვახორციელე, როცა უმეტეს შემთხვევაში ვხვდებით, ხო? აი ეს ზუსტად არსებული აი ეს ხრახნი რჩება კედელში. რატომ? რა არის ამის აუცილებელი და რა უნდა გავითვალისწინო? ჯერ ესე რომ უპირველეს ყოვლისა უნდა ვეცადოთ რომ ავიღოთ ხარისხიანი და არ უნდა იყოს შემცველი ეგრეთ წოდებული ნაგავი, რასაც მე ვიძახი ეგრეთ წოდებული სიმუმინი, ხო, მინარევი, რომელიც აქტუალურ ფაზაში, რომელსაც უფრო სწორად აქტუალურ ფაზაში შეყავს ხრახნი, ხრახნში ხორციელდება ეგრეთ წოდებული უკვე, ხო, ზაკისანი, ანუ ზაკისანი ქართულად იქნება ეს აი პროცესი იმისა, რასაც ქვია კი ბატონო ჟანგიანობა და უკვე შემცველობა ერთი მეორეში ხდება ხორციელება უფრო სწორად შეწყმა და ამასობაში მერე იწვევს ის, რომ კოროზირება ახდენს იმას, რომ აი როცა ხო ძალიან ბევრს გექნებათ ეხლა დაწმენებული არის არსებული მიმართულება, როცა შემოგატყდებათ ხელში და მერე უკვე უნდა იწვალოთ. ამასობაში ხო უპირველეს ყოვლისა რაც უნდა გავითვალისწინოთ, ხო, რატო გვჭირდება ჩაკუში, კი არ უნდა ჩავამოტრიოთ, ხო, ამასობაში მით უმეტეს, როცა ხელსაბანის ეგრეთ წოდებული ფეხი გვაქვს, ხო, ახლოსში, ამიტომ ყველაფერი, ხო, არსებულ მიმართულებაში რა თქმა უნდა არის აუცილებელი ხელები, ჭკუა და მოწადინება, ხო? აი ოდნავ უნდა გავუკეთოთ, ხო, ამასობაში აი ისეთი მეწყვილეთ, ვინაიდან ეს შესაცვლელი ამ შემთხვევაში თავიანთად შეგვიძლია უნდა ვიგრძნოთ, არავითარ შემთხვევაში აი ესე გვერდულად წინიდან. 1 2 1 2, ხო? და შემდეგ უნდა, ხო? ფიქსირებულად და არავითარ შემთხვევაში ძალა არ უნდა დავატანოთ, ვინაიდან შემოგვატყდება კი ბატონო ხელში და მერე უკვე ის ინსტრუმენტი მე კი გამაჩნია, ხო, რასაც ქვია ეგრეთ წოდებული უკვე ხრახნის ამოღება კედლიდან, მაგრამ ამასობაში ვიგრძნობთ ამას, ხო, აი ოდნავ, აი მაკვირდებით, ხო, მოყვება ამასობაში ხელში როცა მოყვება ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ გავართვით თავი და მერე უკვე ჩვენ ხელთაა, ხო? ერთი ხელით, ხო, ამასობაში არ უნდა გვიჭირდეს ეს უკვე სანტექნიკებს ეხება, უნივერსალური, ხო, ამასობაში ჯერ გონია ეს ადამიანი მარტო ხო, მსჯელობითაა დაკავებულიო, არა მატიცემოლებო, დიდი ხანია მე ეს ამბები გამოვიარე უკვე და დღევანდელ რეალობაში უკვე შენთვის ორჯერ ორი ოთხია, ვინაიდან ერთი ხელის მეშვეობითაც, ხო, ამასობაში ხელით გვაქვს ეგრეთ წოდებული ისტორიული, ამასობაში ისტორიას უკვე ჩაბარდება ეს არსებული ონკანი და გვექნება ამ შემთხვევაში ამასაც გაჩვენებთ, რა თქმა უნდა, ჩამოცვლება, ხო, როგორც იტყვიან, ხო, კაი გამოთქმა, საპოჟნიკ без საპოგი, ხო, ხვდებით ხო, რაზეც ვსაუბრობ? ანუ დამიწყე თქვენი იქ ზოგიერთები რა თქმა უნდა გამოხდომას, ხო, ენაზე და ასე შემდეგ. მე მგონი თემატიკა ერთი არის. და ამასობაში ჩავანაცვლებთ, ხო, არსებული უკვე ისტორია ჩაბარდება და აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, აი ერთადერთი კიდე ნაკლი რაც აქვს არსებულ ონკანებს, აი ვაკვირდებით, ხო, ეგრეთ წოდებული უკვე საყრდენი, აი იმედია ხედავთ, ხო? აი საყრდენი ამას ქვია ბაზისი, ხო? და ეგრეთ წოდებული უკვე საყრდენის საჭირო, ხო, რის გამო ის ხო ჩავთ ნაჯექით ხუთიანი, აი ეგრეთ წოდებული პრაკლადკა, ხო, პრაკლადკის დასადებად უნდა ქონდეს სუფთა პლატფორმა. არსებულ ონკანებს არც ის არ გააჩნია, ვინაიდან ჭრის მერე შემდეგ, ხო? არც არ გაკუთვნილი ეგრეთ წოდებული პრაკლადკისთვის. აი ესეც უნდა ვიცოდეთ, ხო, არსებულ მიმართულებაში უნდა იყოს ეგრეთ წოდებული საყრდენი ბრტყელი, აი აქ იდება უკვე თამამად უკვე ეგრეთ წოდებული უკვე კი ბატონო საფერი პრაკლადკა, კი ბატონო სანტექნიკების ენაზე, რომ არ მოხდეს პრაკლადკის დაჭერა და მოხდეს განხორციელდეს ზუსტად არსებული მიმართულების ფიქსირება 100%-იან გარანტირებულად. ეხლა რაში გვჭირდება ხო ეგრეთ წოდებული ბრტყელტუშა, ხო, უმეტესობას დაგვებადება შეკითხვა რა, უმეტეს შემთხვევაში ამის გამოყენება მოხსნაზე, აი ეგრეთ წოდებული ასეჩქების გასაკეთებლად, ხო? კი ბატონო, ამ შემთხვევაშიც სამუშაო პროცესებში მაღალს გამაჩნია ისიც კი ბატონო, რა თქმა უნდა, რატომაც არა 21 საუკუნეა, მაგრამ აი ხო წარმოდგენა იმისა, ხო, ნებისმიერი შეგვიძლია გავაკეთოთ ნებისმიერი მანიპულაცია, უბრალოდ უნდა ქონდეს მონდომება, ხო, ეგრეთ წოდებული ასეჩქები ჭირდება, როცა ვახვევთ ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებულ ფტოროპლასტს, ხო, ამას ბევრი უძახის ძენძს და ეს ძენძი არაა პატივცემულებო. ხო, არც პაკლი, ხო? პაკლი, ძენძი, ის ზუსტად ერთი და იგივე მიმართულება, ეს ეგრეთ წოდებული ფტოროპლასტი, ხო? სუფთა ამის დანიშნულება, უბრალოდ სახელწოდება და ამასობაში ჩვენ ენაზე ამას ქვია ფუმი. აი ზუსტად აი არსებული დეკორატიულებში ეს ზარს არასოდეს არ აუგზავნოს, ვინმე და რა ყოველთვის აქტუალურია ეს, ვინაიდან აი არსებულ დეკორატიულ ჩანართებში, როდესაც უკვე ზედაპირული მიზიდებული სანტექნიკური დეტალიზაცია და ეს კერძოდ ამ შემთხვევაში უკვე ეკუთვნის არსებული უმკალი ამას. აი არსებული მმართველობა ჩვენ დაახლოეს უკვე ეს არსებული ეგრეთ წოდებული ფთოროპლასტის ფუმი, ხო, ვინაიდან უკვე განხორციელდეს შენ ჯანხახან და არ მოხდეს ეგრეთ წოდებული უკვე შიგ თავსი ხრახუნის დაზიანება, ვინაიდან ახლა არსებულ უმკალს რო დავახვიოთ ეგრეთ წოდებული ბზენზე ფუმის პასტა, ის გამოიწვევს გაფართოებას არსებული შიგ თავს ეგრეთ წოდებული ხრახუნის და მოხდება დაზიანება. აი ახლა რო შემოვატრიალოთ უკვე არსებულ მიმართულებაში უკვე მოხდა ერთი უმკალის გამოცვლა უკვე განვახორციელე, ხო, ამასობაში, აი ისე უკვე ჩამონტაჟდა, გამზადებულია ეგრეთ წოდებული უკვე დრეკადი შლანგისთვის და ამასობაში უკვე უნდა ამოცვალო ეს 1+1, ხო, ორივე ჩაბარდეს ისტორიას, ხო, როგორც იქნა ამასობაში საკუთარ მიმართულებაშიც მომეცა უკვე საშუალება, ხო, და კიდევ ჯერ ის არის საპოჟნიკ без საპог, ხო, ეს სიზარმაცის ფაქტორი სხვათა შორის უნდა ვაღიარო. საკუთარ ფარდში ყოველთვის არსებობს, რა ვიცი, მე მგონი დანარჩენებსაც ასეთი ავადმყოფობა გჭირთ, როგორც მე კონკრეტულად ვაღიარებ, რომ კი ბატონო, საკუთარ ფარდში, საკუთარ მიმართულებას ყოველთვის რაღაცა ხვალ ზეკ, მაზეკ, ხო, მე მეხვალე დღე, მეხვალე კაცსაო, ხო, მის კაი გამოთქმა არის ესე მე მეკუთვნის, შემიძლია თვითონაც ვაღიარო, აი ესე სადღაც, მაგრამ აჰა მომეცა დრო და ამასობაში ხალისიც უნდა ქონდეს ამაში. უპირველეს ყოვლისა. ვფიქრობთ ეხლა აი დაბრუნებულ სახითაც უკვე ამას უკვე ჩანართის სახით ორივეს როგორ გამოვცვლი. ესეც იგივენაირად ბოლო მესამე. როგორც ყოველთვის, კიდევ ჯერ ვიძახი. ხო? რო იტყვიან? ხო, საგზო, აი მაგრად თუ ჩავართეთ და ამასობაში ეხლა ხელში შემოგემტვრიათ, ხო, მერე იტყვით რატო კაცო ასეო და აი ოდნავ უნდა, ხო? აი ეს ნიშნავს იმას, რომ შიგნით თუ არა ის ზუსტად ის რაც გავმარტე მე ეგრეთ წოდებული ზაკის, აი იზვრება, ხო? აი მგონი იმედია ჩანს, კი ბატონო. აი ვაგვირდებით ხო და უნდა აი ფიქსაცია უნდა ვიგრძნოთ ხელში, იმიტომ რომ ხა თუ დავატრიალებთ მთელი ძალით, ხო ის კაი გამოთქმა ძალა გვაქვს და ტვინი არაო. ამასობაში აი ვაგვირდებით ხო? აი ოდნავ წავიდა, ეგა. ხო? ჩვენ ხელთა ამასობაში, ხო? ამასობაში თამამად, ხო? სანტექნიკები გამიგებენ მე მგონი. ერთი ხელით და არა 30 ხელით რო იციან ხო უმეტესობა. არა ბატონო. ეს ის ფაქიზი სამუშაოა, ხო? კი ბატონო, რატომაც არა ჩვენს სფეროში ქირურგების ტოლფასი რატომაც არა ვართ, ხო? ისინიც იგივე მიმართულებას განახორციელებენ მხოლოდ ცოცხალ არსებებზე, რასაც ქვია ადამიანები, ხო და ჩვენ ამასობაში ვაძლევთ კაცობრიობას კომფორტს, ხო, რატომაც არა, უკვე უნდა ვიგრძნოთ ხელში და ამასობაში მოყვება, ხო, თამამად მოყვება, ვინაიდან აი ასეთი სახით, ხო, ჩაბარდება ეს გატვისებული უკვე ზუსტად კიდევ ჯერ ვიძახ, ხო? აი ამასობაში აი ეს ხახვინი როცა განიცდის აი შიგ თავის შიგ მომცემ ეგრეთ წოდებული ხახნის, აი ერთი მეორეში ამას ქვია ზუსტად პროცესი, რაც ქვია ჟანგიანობა, აი ზუსტად ეს პროცესი რაც გიჩვენეთ მე, ხო? ჩაქუში ზუსტად ოდნავ, ხო? ეს საგრძნობლად აი უნდა იგრძნოთ ეს, ამასობაში გრძნობა უნდა გავაშლეს, ხო, უპირველეს ყოვლისა სანტექნიკებს გეხებათ ეს, რომ ეს არსებული მიმართულება განვახორციელოთ. რაღაც ეხლა მესამე დამონტაჟდება და გამოგვივა 1+1, 1+1+1 უკაცრავად სამი, ხო? სამის გამოცვლა და ჩამეთვლება ეს, ხო, ეგრეთ წოდებულ შაბაშკაში. რატომაც არა, რა ვიცი, ხო, თუ არსებული მიმართულებად და მე მგონი ჩემი პოსტებით რაღაცა მიმართულებას მაინც ისეთი სახით მაქვს დაჭერილი, რომ რაღაცაში მაინც ამასობაში გათვისმებულობას გაძლევთ, რატომაც არა, როგორც ყოველთვის, კეთილი და პატიოსანი და სურათების სახითაც საბოლოო ჯამს დავურტავ.